8? მიუშვეს რა. აი ეს კარავი მე გავშალე იქით რა. ესენი წვალობენ ახლა. გაყრაზე. აუ, გაიცა რა. ეგ ფრთხილად არ გაგიწყდეს ეგ ის თოკი. შემოკევი. აუ, ირაკლი. აჰა, ბრატ. ეს რა შემიყლია? მოდი აბა ეს რატი. აუ, ის თავზე გადასაფარელი. ბიჭო, დაეტევა ორი კაცი კი, ჩემი. თავისუფლად დაეტოვა. დაიტოვა. პალინგეშებში მაინც ვერ გადატრიალდები, გადმოტრიალდები. ესე უნდა, აი ესე უნდა იწვიმო ეს. არა, აქ გავიყიდე. ეს ვერ ვიბიდი. შენ ე, ეხა ჯერ არ დაიწყე. პატარა კაცი დაგეთ სადაც დაგეგნე. ბიჭო, ჯერ სოლები ჩა რა დაახარე. ეს კიდე ის მიგდია. ეფარება ესე. შევარდნენ არა, ეტევა. ვიდ რა. ე გადი. პროსტო ფეხები გვაქვს გარეთ. მე ის გადააყენე, მოიკუნტე და ორი წამი აქ. ეს დავაფარო ჯეჯემა მაინც. აი ეს ესე აქ ხალხი ჩვენ იმას სამოთახიაში ვარ. ჭია დავიჭირი ამის დედას შეხედა ჭია მოება ახლა ხელზე არ იქნება ამ. აა უკვე გავიჭვარტლეთ? კარგია ცეცხლი, კარგია. შენ აღარ მომივარდა. აგე რა. რომ ხელა ჭია, გააძრე, დავაფიქსირო შეჭე. ჩემი კარგი. აა კარგი ხარ. ჩადი იმაში ხელში, ხელი მაგ ჭიანად ჩადე ხელი და ისე მოვიდეს თევზი. აი კიდევ ვსვირავთ წინ. აი ის დავის. არ ხარ ზმა ტყეში გასაშვები შენ. ბიჭო, ვუხუ კი არა და ნახე. წადი მიდი იმ წყაროზე დაიბანე. მაშინ საპონიც გაიხოლე. გადაივლე. არა, როგორ წავიღოთ საპონი? კბილები ჩეჩე. საპონი ბიჭო, ტალახია ის კი არ არის. მიდი ეს წადი. მართლა ქალაქელი ის. ვინ არის ქალაქელი ძმა ანუ რავი, წარამარა ის ხელის დასაბანად აა არ დაიბანდი ამის შემდეგ შენ ხელი? გაუსვი რაღაცა ბალახზე ან რაღაცა. თვალი დაინახა. რაზე ხარ ძმობას გაფიცებს რა კაც? სკამები არა გვაქვს თუ რა. რა გები კიდე წაიქეცი? ეხლა მუხლებით დაიცი. შარვალს უყურე რა. არა დავისველე. მაჯაზე რა. რა მაჯაზე? ანძე ბოლო. ბიჭები ანკესებს აწყობენ. ყველა ოთხი ანკესი ხო გვაქვს? ხო. ეს ერთი, ეს ორი, აქ ორი დევს? ხო. ეს არის კაროჩე აქ მარტო თევზაობა იცის ამ პატარა მამანა აი. ლაშა ხელი დამიქნი. გამარჯობა. ენა გამიხა. ეხა უწყობთ ეგ ვაჩესია, ვაჩეს აძლევ მაგას? რა ვიცი შენ მოხსენ თუ გინდა თუ ვაჩეს არ უნდა. ამ ხელა რა ჩემ აბა დიდი უნდა იცოდე როგორ უნდა იხმარო თორე პატარის ხმარებას რა უნდა. ნახე უყურე აი ესე თევზი როცა მოგქაჩავს, აი წვერზე ესე იგრძნობ რა, ანუ ჩვეულებრივ გრძნობი არის რა. ტუტორიალები. შენი ეს დაიჭერ რამეს? ნახე, კაი ხედია ჩემო. ძალიან სასა. დავიჭერ აბა რას ვიზამთ. მართლა რა ლამაზია. ბიჭო, მთავარი ეხა იქ რაც დავტოვეთ ყველაფერი დაგვხვდეს. რატო მიღებ, რატო გამიტრაკე, ჰა? ძალიან სექსუალური ხარ შენ ჩემ მაგ ოთხკუთელი თავით. ულალა. ეს ესე მიჭრის ესე. კაროჩე პრიკოლი გაგვაჩნდა ახლა. წავედით ზოგი შეშისწყლს ზოგმა თევზაობა დაიწყო და საჭმელები რაც ქონდა გამზადებული პური, ხორცი და ეგეთ რაღაცები შევალაგეთ კარავში და რომ მოვედით გვხდება შემდეგი სიტუაცია. ეს კარავი, მაინცადე. ეს კარავი ქონდა დაკეტილია და აქ ქონდა საჭმელი და ვიღაც ძაღლი გაიჩიტა და გამოგვიჭამა. ზაკო აქედან ბოდიშს მოგიხდით პროცემულო. <laughs> იმედია გაიკერება. არ ვიცი სუნზე სუნი ეცა თუ რაღაც. სამი პური ქონდა აქ ნაყინი შედებული და დაგვხვდა ორი ცალი. ე რას ვიზამ? ეს ხაჭაპური ქონდა რაღაც ორი ნაჭერი აქ დარჩენილი. ეს ამ ურსასვა, კაროჩე ძაღლმა მაგრა იკიშკავა. ჩვენ ხარჯზე რა ინაღლება. აგე. ქალაქს გამოცდა ბიჭი და მუშავი მინდა ის ნუ ხარ ცანცარა. ბიჭო, ნელა ქენი იქ, თორე გატყდება ხელი. კარგი ხარ, კარგი ხარ. უხახუნე შორა, უხახუნე. აუცდა მაინც. ეს ჯერ არ არის წასაყვანი. უცდება ჯერჯერობით. აი, მოიტანე აი. ბიჭო, ის დიდი არ ახერხინე. ჩემი ხერხი ეხლა რაც გინდა. აი, ჯერ ხო რა გაიღუნა. შენ გაბრიცე. გაიღუნა. იმას მიყე, მე აი მაგ დიდს მიადექი ეხა და გახერხი. არ გადავხეხო აქ გინდა? ხო, რავი. არ ახერხავს ბიჭო. ეგ არა ბიჭო, მაგას ეგ ვერ გადავხერხავ ძმა. ჩავიდა უკვე. ხუთ წუთში ხოძზე მექნება. აი, დავუწყებ ხარ. ამას. ის ჩავიდა შუაში ძმა. ნელა წაიქცე ძმა. გაი. ჩვენ აგერ ყარაულები ბრიგადას ყარაულობთ. იმუშავებთ შაშ ჭამთ, არ იმუშავებთ და მამს ჭამ. მამკოდაში მამკოდა, დამკოდა. მიდი, მიდი კაცო ხერხი. არ გაციო. ბიჭო, არა ჩამოვაცვათ, რა ვიცი ესე აეცმევო რა. ხო, აეცმევო, კი. ეს აგერ კიტსათვლის, ეს ხორცს. ეს ხო რა, ეს ხონდეს ხო ქონი ეს. იყოს ხო რა. ეს ზვალი გინდა მოვაშორო ვაფშე? რა, კი. მოდი თუ გინდა დაგიცეთ. მოვაშორე, მოვაშორე. ნეკნია პროსტა ეს. მაგრამ ნეკს გემო აქვს, იყოს რა და ისე დავკეცო და ისე ავაცვათ. როგორ დავკეცო? ოვალ, რა ვიცი მე ჩამოვაცვალთ რა. მაგრამ ოთხი შამფური არ გვეყოფა მე მგონი. არა, ოთხი შამფური არ გვეყოფა, ცალ-ცალკე უნდა შევწვათ კიდე ერთი შევწვათ კიდე. დიახ, დიახ, მიდი სანამ გაცივდა ის ხორცი. სანამ გაცივდა? ხორცი რა ქნა? შენ მორჩი ხერხვას? რა მორჩა? ხერხვას. ხორცმა რა მორჩა სანამ არ ქნა? გაცივდა. სანამ გაცივდა ხორცი? საღათა დავჭრა თუ პროსტა ეგრე. ხელი არ გაჭრა ძმობას გაფიძე ვიცოდ. ხორცი არ გაჭრა. ჩადე ეგა და დაჭერი და მერე მივალ. კაი, მერე მივხედავ, ჯერ ესენი გავალამაზებთ ხო მერე. ესე ცოტა ზვალი არ შევაყოვნოთ. ო ჩემი ცეცხლი დაანთე ძმა. მომეცი სად ის? რა იცი ამას არაფერს ვანდობდი მე. მიდი დახერხე ისე. შიშა გავამზადე. მიდი ხერხე ისევ ძმა. მომეცი ასანთი დავანთებ ბარემ. ეს ესე იგი იმას ქენი გაჭერი თუ გინდა შუაზე. ასანთი დავდე მე. კაი, ნუ შეგვეცი ცოტა ხანი გაჩერდი. დაჯექი და ისვენე ძმა. ასანთი ამან ჩაიჯექი. აუ ნუ შეგვეცი ძმა. დავანთო ეს დედამოტყუნი გავიყინე ძმა. უკვე მიუხახუნე და აი დაფეცკალი. მომეცი ასანთი. ამან ჩაიდო ჯიბეში. ეს გადააგდე შენ. არა ძმა. ე, ბანი მომცემო. ხელი იყო? რა იცი რომ ხელი იყო? ტრაქში, შენ გაბედე ხო? მე რა შუაში ვარ აქ ვდგომ. შენ არა, ეს იღებ, შენ იყავი ხო? შევხურდი. დაგნიშნა ეგრე. ხო და დღეს აღარ დაიშვები აქა. შეგიძლია კარგად იყო. არსად არა ხარ წასაყვანი. რა გინდა ბიჭო, კაიფობ შენ. კაიფობ. არა, ეგრე არ ვკაიფობ ეხლა როგორც შენ გონია. ფეხები როგორ არ გავაყოფილი. ხო არ გიჭერს კარავი ძმა? რა ვიცი. რა არა, რატი ძალიან საკაიფო სითბო არის აქ, ჩემო პატარა. ჯერ მე შემოვიდე მერე რა. როგორი გათბეს ეგრე. მოდი, მოდი. გეპატიჟება ის უკვე. აბა არ დაიშვებიო. მოდი, მოდი. არ ითხოვს, გაიგე? რა ტრიალე კიდე? აი ქონზე დავაყარე. შო, აღარ უნდა მე ძალიან ბევრი მოღვა. აგე გელეხურის უფრა მოიხოდა. ლაშა, ვაჩე, რატი? ზდაროვოც. წავიდა ბიჭო უბერეთ, დავაი. კაია? ეს არ შეიმჩნევა. ანუ ჩვენ აქ რაღაცა ხო ხარ დუჟენენ ხელები ისე ეს და ეს დანარჩენ. აჰა, დანაც კიდე. აა არა, არა, აჰა, არა, არა. აგი, აი უყურე, უყურე. ვის დაუსხა წვენი? ჯიბიდან. ოპ, მიდი, მიდი. წვენი ვის დაუსხა? თუ მილდიანი შევავსო. დავაი მილდიანი შეავსე. ავსიხი როგორც ის ხო? მიდი გაიკიდე, გაიკიდე. მე შენ ახლა ვერ გამოვიძახო. ეხლა რო გითხრა. ო, ეს რაღაცა ჩემი კარგი მეტყვა, როგორ გავქრები იცი აქედან აი ტბაში გადავხტები ეგრე. მოდი აქ არ მოგატკე. აბა! ტრაკი დაეცი ჯერ. რა არის? გააძე ტელეფონი. მოდი ბიჭო, ზარბი. დედა გამანებე თავი. გამან, დედა გამანებე თავიო. ნახე რა საყვარელია მაგარი. მე გააჯგო ხო ზღარბს. არ გაგდი. უარ დაგანებინო. ძმობას გავიდი. ზღარბი იმ ტყეში სად დაინახე ჩემი კარგი. გამოვდა რაღაცა. მოდი შენი დედა. ლელა, ლელა, არ წააქციოს, კამერა მაგით არ წააქციო. ამხელა ის დაადო ჩემი კარგი. რაღაცამ გაიებინა ჩემი კარგი მოთხრობა. იყო ის რა ქვია, დინოზავრი. მოდი შენი. მიდი აბა რაღაცა ცოლები აქვს ძმა იქ. ბოსის შვილი. აი, რა იყო რა. მოდი. ძაღლია შეშე. მოდი შეყლეო. მართლა კალი უკარ. ჩაიკეტე ვაჩე რას ჩალი ჩოხდი ამდენ. აგი ძმა, ჩაწვა უკვე ტივი. დავაი დაშლა არ მოშლის იხ. არა, ვინ, კაი, არავინ არ წაიღე. გაიგებ უეჭველი, შანსი არ არის. საფულე მაინც ჩავიდეთ ძმა. ბიჭო, იმას ქენი რა ვქე, ფეხასმენელები შეიძლება აი, პროსტო მგონია რომ არ წინა ისენი ვერ გავუძლებ. დაიწყო გაახე რა სული გაახე. ჩაიჯვი შეჯივა. საღები და ისე. სათეველი. მანქანისა? ხო. იქით დავდოთ თავი. თუ აქეთ. იქით მიდეს ყველაფერი და რავი. თუ გინდა აქეთ დავდოთ. რამე პირიქით იქით დავალაგე რომ ფეხები იქით ყოფილიყო. ბიჭო, იქით ჯობია დავდოთ თავი, აქეთ ძალიან დაქანებაა. კაი. რავი. ბიჭო ის გინდა რა. ფანარი იმას დამიკეტე დედა მოწეს. გარედან დამიკეტე. ქვემოდან მე ვკეტავ ამის დედა. სანიავე ხო გინდა ჭეჭ. რატი არ გაგუნდო? აუ დამიძრა. რაღაცა ხრილი რო აქ არავი. რატი გაწეულია გვერდზე გარბის იმენა რომ ეს მისდევს. ცეცხლში ჩავარდებიან. და დავიბრუნე. დაიკიდი აღარ გინდა. რა შემოძრობა რაღაცა. რა შემოძრობა შეჭემა. როგორ დავწე? ვაჩე რაღაცა გიფხაყუნებს. რას აკეთებ რა? ძალიან ადგილასავით გადაიფარა რა ძმა არის. შინ უნდა ჩაწვე ბიჭო მანდ. აუ ამის დედა შევე. თავზე რამე მაფეცი ბიჭო. აა განდონილი იყო რა მჭის. ბიჭო მიდიან ნელა. რატი გარბის ნახევში გადასცე. ბიჭო კარავი გაფუჭდა შეჩემა. გამოყე თავი მოდი. გამოყე. რა მოთვალებს ნახე. ვაჭი შემოხედე. ვაჭი შემოხედე. არ ჩავიჩო. ვაჩე არ იმენა დაბოლილი. აუ დაბოლილი ძმა ცუდად ვარ იმდენს ვიცი. აუ ყელი მესკინა ჩემ. ფილტვები მტკივნე შეძლოს. ვა თვითრია მიშა. მიხა ჰა მოდი. არ ჩავიჭო. თავი რო უდევს რატის იმაზე ხელზე. არ შეხა ვალაგებთ ამას. ეს არის ბალიში. იდეაში ადიალა, მაგრამ ბალიშად უნდა ვაქციოთ. აქ ჩემი. აქ ჩემი. ისინი არ მოდიან? ბიჭო არა. ბიჭებო მოდით ადგილი გვაქვს. მე დაიხურე. გვაგინე. მიდი აბა რას აკეთებ ამიკო გიყურებთ. ესე? არ შეყლეს. უცბად, უცბად, უცბად. ბიჭო რა მაგარი თბილი ძირია, ვაფშე ვერ ავგრძნობ რომ იმაზე ვძინავ, რა ქვია. მაგრამ იმდენი რამე გვიფენია. 1-6 პირი ვიქენი. რამე ჩანთარ გინდა შენ ზოგადად ვიცი. ბიჭო იქ იმეს წინაც მილაგია გადმოვალაგე და თავისკენ დავიდე. პატარა ბალიში. Yeah. ის კურტკა რომ აქვს იმას დავიდებ თავთან. ბიჭო, ეხა მე ღამე არა, ღამე არ შემცივდება ამდენი რამე რომ ბიჭო, სპალნი ისე თბილა ფეხები გამითბა უკვე. არა, სპალნი არა, საძილე ტომა. საძილე ისინი რატო იგინებიან შენ? შენ ძმა ციმბირში რო გაგიჩვენე რა ანტარქტიდაზე. ევერესტზე უკვე მზადა ხარ კაორისთვის. ისინი მაგარი თბილად არიან. ბიჭო, იმათ არ შეცივდება. ერთ კაციან კარავში, ორი კაცის წინაშე. უკვე დაერივნენ ერთმანეთის ისენი. აუ რა კაია. ესეთი საწოლი სახლში არ ვარ. რა კაია. აჰა, ან ჯერ არის კაი. ბიჭაო, მოდი, შეგიძლიათ კვესტულოთ ყავა დავლიოთ და რაღაც. კოფე და კოფი პატრუპაებ რა. კაროჩე, აქეთ თუ არ და ესეთ თავი მაქვს რა. აქეთ მეორე გასაქცევი არის, აქეთ იქით ის მთავარი გასაქცევი. ბოლო დრო. რავი, ბიჭო, საკაიფოდ ვეტევით რა. კი. ოუ, აქ შეიძლება სამი დღე დავრჩე, ჩემი კარგი მოტყ. აუ, რა კაია ბიჭო. არა ისე სამის დავეტევით რომ იცოდე ისი იჯვავს. გესმით? ხო. თავზე ბიჭე სამი დღე შევეტევი. თავზე რა გიჭერს? ვინ არის? რა გიჭერს მთავარი ეგ არის თორე. აუ, რას დავიძინეთ ეს? აქედან შემიძლია ხელიც გავყო და აუ, რამე თუ მომიფერა ღამე, ამიტომ იცოდე ეგ რომ კი არ გავშენ ამ კამერაში გავხევ და გავიქცევი. გადაგოდრი რაღაც. ძალიან ასე ეგრე ამოყავ. თუ რამე აგერ, აი მეორე გასაქცევიც არის. აუ, კოღო შემოვიდა ეს ბოზიშვილი. აღარა ხარ კოღო. ყურე ნახე რა კაია ღია? გავუშვი გარეთ. გამო ძმა. და თუ გინდა დარჩით დაშე. წვეთში ოთხივე კი დავეტევით და ეგ. ო დავჯდა. ოღონდ არა ეს გადაოტრიალებულები ეს გვერდზე. ეს მართლაც ამას უყურები. მე შემოვიდე. არა შენ დარჩი. აუ აქ რა ფართია. გაგძვა ეს. მოდი, მოდი. ეტევა ყველა, მოდი. შაწექი. ა ცივა აქა? აუ ჩვენთან მაგრად თბილია. გათბობა სიყვარულია. აუ ეს ეხა თორე. მოდი. ნელა ბიჭო, ცხოველი ხარ შენ. გავიღე ზემოდან. წელი არ მეტევა. რა წელი არ გეტევა შენ. ტრაკი არ გეტევა, წელი კი არ, რა სიმძიმე ტრაკია შენ. რატომ იღებ ვიდეოს, ა? იგი იღებს შენ ისეთი. დილა უთენია შენ რო შეგხედე უკვე ცუდად ვარ. რაღა დილა, რომელი საათია? რაღა დილა რომელი საათია და 6 არ არის. 6 6:30-ია. ვარი ხარ შენც. წავედი მე წვილები გამოვიხეხე. სიონი დაეშვი. ხოლო გავაკვობ რა. აუ, კარგი, რა მაზრზენი ხარ ამხელა კაცი. მიდი გაგვიკვე ხო. ბიჭებს რა. მართლა წავიდა ჩვენ. გუშინ გასკდა კვირით. ბიჭო რა თევზ ჭერას არ ხორციელებთ? ბიჭო, რა თუ გინდა წავიდეთ რა. მე მეზარებ. არა, იწექი კაცო. ა თქვენ თუ დაიჭერთ და სახლში გამატანთ ბაზარი არ არის რა. ბიჭო, რავი, თუ გინდა ეგრევე წავიდეთ, თუ გინდა ერთ ცოტა ხანი გავჩერდ რაღაც ჭამობ და მერე წავიდეთ. ცოტა ხანი მოვიხოდოთ. ჯერ 6-იც არ არის ჯერ. სამზე წავიდეთ. სახლ კარებს არ გაგვიღებენ სახლში. ბიბი. აგე ჩვენი რიბაკი ბიჭები. წავედით რა სახლში. მიდი ჯერ კაცო უნდა ვიმუშაოთ. და კიდე მინდა 20 კილო რო დავიდე. დავაი და მე ბაზარში გავყიდოთ. არ ჩაგივარდეს. ა უშე? შენ ბოზო გაჩერდი, ნუ ფართხალე. ამის რაღაც უნდა გადარგები ყვავილიანი ისე. უკვე გინდა. მე როგორი კილო მაქვს.. ესეც ჩემო იმას ქენი რა. ტემპი არ დააგდო ძმა, აქ ჩვენ სამუშაოდ ვართ გამოსულები. ოჯახში ლუკმა პური უნდა შევიტანოთ. 20 კილო თუ არ მიიტანე. ბიჭო და რა უქნათ მაგ თევზებს ე? რა ვასუფთავოთ? არა, როდი ვჭამოთ, დღეს ვჭამოთ? ხო, საღამოთში შევიკრიბოთ და. <laughs>